მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა შენი პოზიცია ჩემთან, თეაგიგუაშვილთან ერთად. დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი გახლავთ გორის მაჟორიტარი დეპუტატი ბატონი ვახტანგაშვილი. მე სოსოთი მოგმართავს სწორედ ამიტომ მე ვიდრე სტუმარს წარგიდგენდით და მოგესალმებით ჩემი სტუმარი, მინდა დავსვა ინტერაქტივის კითხვა. საინტერესოა როგორ აფასებს გორის მოსახლეობა და გორის რაიონის მოსახლეობა მაჟორიტარის საქმიანობას 3 თვის განმავლობაში. ანუ 100 დღე გავიდა, 100 დღის მერე ანგარიშით ხოვს როგორც წესი მოსახლეობა. თუ თქვენ დადებითად აფასებთ ბატონი სოსოს საქმიანობას 300 დღის განმავლობაში დარეკეთ 27-91-60-ზე, თუ უარყოფითად აფასებთ დარეკეთ 27-91-61-ზე. მოგესალმებით სოსო. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს და ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვერ მოახერხეთ რომ ჩვენ თქვენ სტუდიაში მოსულიყავით, სათქმელიც ალბათ ბევრი არის დაგროვილი, ამ ყველა თემაზე მზათავარო ვისაუბროთ. ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციასაც ვეთქვი ჩვენს მოსახლეობას, მაგრამ უპირველეს ყოვლისა, ქალბატონთია მე მინდა რომ კიდევ ერთხელ ჩემი გულის ტკივილი გამოვხატო გორში არაჩვეულებრივი პიროვნების კოტიკო გუდაძის გარდაცვალებასთან დაკავშირებით და კიდევ ერთხელ მინდა რომ სამძიმარი უთხრა არაჩვეულებრივ ოჯახს, ჩვენს თანამებრძოლს და ჩვენს თანამოაზრეს, რომელიც აი ესე ახალგაზრდა ასაკში დაგვტოვა და ძალიან უკატკინა გულები ყველას. ძალიან სამწუხარო ფაქტი მოხდა ნამდვილად და ძალიან მოულოდნელი. ერთბაშად მე შევუერთებ გულის ტკივილს, რაც შენ თქვი. გისმენთ რა მოხდა ამ 3 თვის განმავლობაში? დავიწყოთ იქიდან, რითი მოიწონებთ თავს? კეთილი. თავის მოსაწონი ბუნებრივია დროიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ მოგვენიჭა საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვების შემდგომ. შეიძლება უფრო ნაკლები იყოს ვიდრე ის პერსპექტივები, რომელიც ჩვენი ხელისუფლების პირობებში განხორციელდება საქართველოში. უპირველეს ყოვლისა, მინდა ჩვენს მოსახლეობას უთხრა, რომ ჩვენ რამოდენიმე დანაპირები ქალბატონთია უკვე შევასრულეთ ჩვენი მოსახლეობისათვის. პირველი მაგალითად იყო ის, რომ ამ რეჟიმის წინააღმდეგ ჩვენ დავდეთ პირობა საზოგადოების ჩვენი მოსახლეობის წინაშე, რომ ვიბრძოლებდით ბოლომდე და არ გავაყალბებინებდით ამ არჩევნებს. და მე მინდა გითხრათ, რომ მართლა თავგანწირული ბრძოლა იყო გორში, ძალიან ბევრი ჩვენი მეგობარიც კი ამბობდა, რომ გორში მოგება ურთულესი იქნებოდა, გამომდინარე იქიდან თუ რა წინა საარჩევნო პერიოდი უძღოდა ამ ყველაფერს წინა პერიპეტიები იყო, იცით ის ქვების როლების ინციდენტი იყო, ის ახალგაზრდების გალახვის ინციდენტი. თუმცა ჩვენმა სწორმა სტრატეგიამ, ჩემი მეგობრების მე განსაკუთრებით მადლობა უნდა უთხრა თამაზ შიოშვილს, ასევე თემური ხობულურს, ასევე ყველა იმ თანამებრძოლს, რომელიც ჩვენ გვერდით და საქართველოს გვერდით იდგა უპირველეს ყოვლისა და რომლებიც იყვნენ ჩართული ამ ბრძოლაში და განსაკუთრებით იმ ახალგაზრდებს, რომლებსაც მიუხედავად იმისა, რომ თავები გაუტეხეს, მაინც სულიერად ვერ გატეხეს და ბოლომდე იდგნენ ჩვენს გვერდით. და ჩვენ დებდით პირობას ქალბატონთია იმასთან დაკავშირებით, რომ ვიბრძოლებდით ბოლომდე, არ გავაყალბებინებდით არჩევნებს ნაციონალურ მოძრაობას და ჩვენ ეს პირობა შევასრულეთ და დღეს ხელისუფლებაში არის ძალა, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა აღარ ქვია. ბატონო სოსო, მე ჩაიგითხებით. არ გავაყალბებინებდით თუ არჩევნებს ბრძანეთ? არ გაყალბებულა გორში არჩევნები? მე გეტყვით, რომ საბოლოო ჯამში მადლობა ღმერთს, რომ რა თქმა უნდა იმ მასშტაბით, როგორც იგეგმებოდა არჩევნების გაყალბება, ვერ მოახერხეს ამის გაკეთება, თუმცა იმის თქმა, რომ არ გაყალბდა არჩევნები, არის არასწორი, ვინაიდან თუ გახსოვთ ჭალაში მეოთხე უბანზე, როდესაც განმეორებითი არჩევნები ჩატარდა, მართალია იქ ჩაიშალა არჩევნები და იმ ჩაშლილ არჩევნებში ჩვენ გვერდა გამარჯვება მიღწეული, მაგრამ მომდევნო მეორე ტურში 92% იქნა, ანუ რეალური განწყობა იქნა დაფიქსირებული ჩვენი საზოგადოების და ზუსტად ის განწყობა აისახა მეორე ტურში და ეს იმ ფონზე, როდესაც შეგახსენებთ, რომ აი NDI-ის ცნობილი NDI-ის ესე ვთქვათ ორგანიზაციის მიერ, AIRA-ის მიერ ჩატარებულ არჩევნების გამოკითხვებში ნაციონალური მოძრაობის რეალური რეიტინგი, რომელიც მათ წარმოადგენს თავისი გამოკითხვებით, არ აღემატება 10%-ს. არენდობით NDI-ის. ეს იყო როგორი რამ ორგანიზაცია თქოთ, რომ რომელმეს არ ეწყინოს. როგორი რამ არის? ამ შემთხვევაში, როდესაც ვითარება არის შეცვლილი, ბუნებრივია, მათი გამოკითხვის შედეგებიც არის შეცვლილი, თუმცა თავიდან იყო ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი, მინდა გითხრათ, წინა საარჩევნო პერიოდში, მაგრამ მე მქონდა პირადად NDI-ის ხელმძღვანელთან, ნავაროსთან საუბარი ამ საკითხზე, მე დავუსე კითხვები და მან მითხრა, რომ ეს ისეთი ინტერპრეტაცია ხდებოდა, ანუ საზოგადოებას ბავშვად ნაციონალური მოძრაობის და მისი მიერ კონტროლირებადი არხები ისე აწვდიდნენ ინფორმაციას, რომელიც მათ აწყობდათო, მაგრამ ოპოზიცია ისე და მუხლები იყო
შესაბამისი ახლა ერთი კითხვა არ იყო მარტო იმ კითხვარებშიო, იყო სხვადასხვა კითხვა და რომელსაც როგორც აწყობდა, ისე წარმოაჩენდა ხოლმე ამ ყველაფერს, მაგრამ აი ახლა თანამედროვე სწორედ ამ ფონზე მე მინდა კიდევ ერთხელ მოუწოდო შიდა ქართლის მოსახლეობას, გქონდეთ თქვენი პოზიცია, თორემ ბოლოს აუცილებლად ყველაფერი ხალხს ბრალდება. ფაქტია, რომ მაინც იმართლა თავი, როგორც თქვენ ამბობთ. ნავარო იმასთან მიმართებაში, რომ ეს კვლევები იყო რეალურად ასახავდა იმას, რაც ხალხისგან მოდიოდა. ხალხი იტყვებოდა თუ არა, არ ვიციო, ხო? მოდი გასაგებად ვთქვა. ხო, ასე გამოვიდა, ესე რა თქვა. მაგრამ ამ საკითხთან დაკავშირებით. ქვების სროლა ვახსენებთ. უკეთესი სიტუაცია არ ყოფილა შიდა საქართველოს მასშტაბით არც ერთ რეგიონში. მე არ ვაპირებდი ამ კითხვის დასაწყისად, რადგან ხალხისმით იქნა აღნიშნული, რომ მოვიდო. რატომ იყო სხვაობა ასეთი ცოტა? მე გეტყვით, რომ გორზე არჩევნების შედეგებზე, სადაც შემახსენებს ალბათონისას, რა პროცენტით იყო სხვაობა? დაახლოებით %9 დაფიქსირდა საბოლოო ჯამში. თქვენსა და ბატონ დადიშვილს. დიახ. ეს იყო რეალური შედეგი და სხვაგან როგორ მოახერხეს დაუშვათ ქართული ოცნების წარმომადგენლობა უკეთეს შედეგისთან? მოგახსენებთ, რომ ეს არ იყო რეალური შედეგი. ჩვენი მხარდამჭერები გაცილებით უფრო მეტი არის გორისა და გორის რაიონში ბუნებრივია, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ მაშინდელი ხელისუფლება განსაკუთრებულ აქცენტებს აკეთებდა გორის რაიონზე. მათ უზარმაზარი ფინანსები ჩატეს გორის რაიონში და უზარმაზარი წინეხის ქვეშ ამყოფეს ადამიანები, რომლებსაც არ სურდათ აი ამ რეჟიმისათვის ხმის მიცემა და სამსახური. გამომდინარე აქედან ამან ბუნებრივია იმოქმედა, ზოგი შეაშინეს ბუნებრივია, ზოგი თავისთავად ცხადია ვერ გაბედა თავის პოზიციის დაფიქსირება და აქედან დადგა ის შედეგი, თუმცა მინდა გითხრათ, რომ საბოლოო ჯამში ყველა შემთხვევაში ჩვენი შედეგი ბევრად უფრო უკეთესი იქნებოდა, რო ყოფილიყო ღია და გამჭვირვალე გარემო საარჩევნო პირობები და როდესაც უკვე გატყდა ნაციონალური მოძრაობა და მეორე ტური ჩატარდა. სწორედ იმ მეორე ტურმა აჩვენა, რომ რეალობაში 92% გორის რაიონის მოსახლეობა მხარს უჭერდა ქართულ ოცნებას. სწორედ 92% ავიღეთ მეორე ტურში იმ გამოკვლევაში, რომელიც ჭალის ხომ არ შევყევართ შეცდომაში რაღაცას. ხალხი ხშირად ირჩევს ხოლმე იმ მხარეს, როდესაც უკვე შიში გატყდება, მე პრობლემა აღარ არის საკუთარი პოზიციის დაფიქსირების და ხომ არ იყო ეს შემთხვევა ის მეორე მე ჩვენ ხალხზე ძალიან მაღალი წარმოდგენების ვართია, ვინაიდან ამ ადამიანებმა საკუთარ უბედურების და საკუთარი აი ამ შიშისა და ამ ფაქტორების დაძლევის ხარჯზე მოახდინეს არჩევნებში თავისი პოზიციის დაფიქსირება და მე გეტყვით, რომ ეს გამარჯვება არ ეკუთვნის ან კონკრეტულად სოსო ვახტანგაშვილს ან ნებისმიერ სხვა პოლიტიკურ ლიდერს, რომელიც ამ არჩევნებში იყო ჩართული, ეს უპირველად ეკუთვნის ქართველ ხალხს. ქართველ ხალხს გამოუჩნდა რეალური ლიდერი ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით და ხალხი გაყვა ბიძინა ივანიშვილს და ჩვენ გავაკეთეთ ის, რაც ჩვენ გვევალებოდა. ჩვენ გავაკეთეთ პირნათლად თავდადებით და ერთგულებით და ყველას მინდა მადლობა მოუხადო იმ ჩვენ შტაბში ჩართულ მოქალაქეებს, რომლებმაც საკუთარი ოჯახები გაწირეს, საფრთხის ქვეშ დააყენეს და ყველამ ვიცოდით თუ რა უბედურება და რა ტერორისტული სისტემა შექმნა მიხეილ სააკაშვილმა და ნაციონალურმა მოძრაობამ და ბუნებრივია ამ სისტემასთან დაპირისპირება იოლი არ იყო. ამიტომ ეს იყო სამოქალაქო გმირობის ხარჯზე მიღწეული გამარჯვება, რომელსაც ჰქონდა თავისი ბუნებრივია რომ დიდხანს არ შევშერდეთ ამ საკითხთან დაკავშირებით, თქვენ ბრძანეთ, რომ ბატონ ბიძინა ივანიშვილზე გააკეთა ხალხმა არჩევანი და თქვენ იყავით ადამიანები, ვისაც გენდოთ თავად ბიძინა ივანიშვილი. ახლა უკვე არჩევანი თქვენ აღმოჩნდით ხალხის არჩევანი, ხო? გორის მაჟორიტარი. მოდით ვილაპარაკოთ, რა გაკეთდა 3 თვის განმავლობაში იმ კონკრეტული მიმართულებით, რა მიმართულებითაც კონკრეტულად თქვენ იქნით არჩეული გორის მოსახლეობის მიერ. დიახ, ძალიან რთული პროცესები განვითარდა ამ 3 თვის განმავლობაში, მინდა გითხრათ საქართველოში. ახლა უპირველეს ყოვლისა მინდა გამოვხატო ერთი რამ, რომ ჩვენი კოალიციის გამარჯვების შემდგომ საქართველოში, ისე როგორც გორში, საქართველოს სხვა ქალაქებში ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების წარმომადგენლები, მათ შორის ბევრი ადამიანი ფაქტობრივად გამოხატავდა პოზიციას, რომ უნდა შეცვლილიყო ადგილობრივი კადრები. და ძალიან ბევრგან გახსოვთ ალბათ, რომ იგივე დაუშვათ აბაშის მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანოთ, იგივე მარტვილის მაგალითი, შიმშილობები იყო გამგეობებში და მუნიციპალიტეტის შენობებში დაწყებული, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ყველაზე ნორმალურად ხელისუფლების გადაბარების აი ეს მცდელობა, რომელიც ჰქონდა ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას, რომ ეს ეგრეთ წოდებული თანაცხოვრების პრინციპით განხორციელებულიყო, მოხდა გორში მაგალითად. თქვენ იცით, რომ აქ არც ფანჯრებით დალეცილა, არც დაუშვათ ქვები უსრია, არც galახულა ვინმე. ძალიან ნორმალურად იმ ადამიანებმა, რომლებიც საკრებულოში არიან, მათ აიღეს თავის თავზე პასუხისმგებლობა და იგივე დგება ფორმებია სხვადასხვა ამბობენ. ბუნებრივი. რა მოხდა გორში? თავისით გადაწყვიტეს ის ადამიანები გვიყურებენ. ჩვენ ხომ არ მოგვიწევს სოსო წლების მერე რომ ვინმე აღმოჩნდება, რომ თურმე
პოლიტიკური ნიშნით იყო დაშანტაჟებული დევნილი და ასე შემდეგ. მე მინდა სრული პასუხისგებლობით განვაცხადო, რომ იმ ადამიანებმა, რომლებმაც შეიძლება თითოეულა გამონაკლისიდან, რომელიც მე ჩემამდე არ არის მოსული ეს ინფორმაცია, რომ მე რა თქვას ვინმე რომ დაუშვათ ეს კონკრეტული შემთხვევა რო არის და მე მთლიანად დააბრალოს ყველაფერი რაღაც ძალის მიერ. არც ერთი ადამიანის მიმართ, რომელიც ხელმძღვანელ თანამდებობაზე მუშაობდა, გამგებელი იქნება საკრებულოს თავმჯდომარე იქნება სხვა პოლიტიკური ნიშნით არანაირი ზეწოლა სამართალდამცავი ორგანოებისგან მით უმეტეს არ ყოფილა. და მე უბრალოდ მინდა სამართალდამცავებზე არ არის აქ საუბარი, სამართალდამცავი ორგანოები ხედავთ ალბათ და მოსახლეობაც ხედავს. კი, მაშინ საზოგადოებრივი ზეწოლის ქვეშ არ ყოფილა, არც ერთი მიტინგი არ ყოფილა გორში, არც ერთი დაუშვათ რაღაცა განსაკუთრებული მიტინგი არა, აქ ხდება ხოლმე როგორც ხდება, თქვა, ზოგან ხდება ასეთი რამ, რომ ურეკავენ და ეუბნებენ, აშანტაჟებენ ინფორმით, რომ შენი საქმეები იქნება გამოძიებული. ეს არ არის პირველი შემთხვევა, რაზეც მე ვკითხულობ, იმიტომ რომ ხშირად გვსმენია ხო, მეც და თქვენც ამ საკითხთან დაკავშირებით და აპელირებს საქართველოს პრეზიდენტი ამაზე რომ ჩუმად ხდება ხელების გადაგრეხვა. ანუ შეიცვალა მეთოდიო ამბობენ. თქვენ როგორ ფიქრობთ? ანუ თქვენ სრული პასუხისგებლობით შეგიძლიათ თუ არა მითხრათ რომ გორში ასეთი რამ არ მომხდარა, არავინ დაუშანტაჟებიათ ინფორმით რომ თუ შენ არ დატოვებ თანამდებობას, აუცილებლად იქნება გამოძიებული შენი საგმირო საქმეები წინა ცხოვრებაში. მე მინდა ნებისმიერ ადამიანს უთხრა, რომ ის რაც განხორციელდა გორში უპირველეს ყოვლისა ძალიან მშვიდობიანად, ძალიან ქალაქისთვის დამახასიათებელი ფორმებით, ძალიან ნორმალურად მოხდა ხელისუფლების გადაცემა გორში და პირველ რიგში ის ადამიანები უნდა გამოვიდნენ და თქვან დაუშვათ დღეს აღარ არის ეს ხელისუფლება და სწორედ ნაციონალური მოძრაობა იყო ზუსტად ამ ხელების გადატრიალების ერთ-ერთი მგოლია რომელსაც შეიძლება მართლა ეშინოდეს იმის საქმეების გამო. მე მინდა უთხრა ყველა მათგანს ქალბატონოთია რომ თუ აქვთ მათ ამისი სურვილი ეს გამგებელი იქნება საკრებულოს თავმჯდომარე იქნება სხვა ნებისმიერი ადამიანი რომელიც დაუშვათ ამა თუ იმ თანამდებობიდან იქნა განთავისუფლებული თავისი განცხადების საფუძველზე იქნა განთავისუფლებული. ეხლა ამხელა ჩვენ არ ცხოვრობთ თუ სხვა პლანეტაზე ხო თავისი განცხადებით როგორ თავისუფლებოდნენ წლების განმავლობაში და ჩვენ გავიგეთ წლების მერე მასობრივად დაიწყეს ლაპარაკი ადამიანებმა. თუმცა ჩემთან იყო ეთერში ახლა მე შემიძლია მოგიყვანოთ მაგალითი. როდესაც თქვა ქარელის გამგებელმა მაგალითად რომ მე ყველას დავაწერინეო განცხადებაო და ვუთხარიო წყნარად დავაწერინეო და მე ვუთხარიო რომ რომელიც არ მომეწონებითო იმას დავადებ რეზოლუციას. ეს ხო არ არის ფორმა დემოკრატიული ფორმა ადამიანის სამსახურში დატოვება განთავისუფლების. იყო თუ არა მსგავსი რამ გორში? მე გეტყვით რომ ასეთი გახმაურებული ინციდენტები და ფაქტები გორში არ ყოფილა და მე განსაკუთრებით მინდა ჩვენმა მოსახლეობამ და ჩვენმა საზოგადოებამ იცოდეს, იმიტომ რომ ჩვენი მომხრეები სხვათა შორის ძალიან ბევრი, ათასობით ადამიანი გვეუბნებათ, მოდის და გვეუბნება, რომ გამგებაში მუშაობენ ისევ ძველი კადრები, ისევ ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერები და ასე შემდეგ. მე მინდა ქალბატონთე იცოდეთ. აუცილებელი ინფორმაცია არის ეს ნებისმიერი ჟურნალისტისთვის და სხვა დაინტერესებული ამ საკითხით დაინტერესებული ადამიანისთვის. გამგეობის შენობაში 80 და უფრო მეტი პროცენტი მუშაობს ისევ თავის ადგილზე. ანუ ჩვენ რასაც ვამბობდით წინასაარჩევნო პერიოდში და მე პირადად ბევრჯერ მითქვია რომ არ შევეხებოდით საშუალო და ქვედა რგოლებს. ეს მოხდა და მე შემიძლია სრული პასუხისგებლობით გითხრათ რომ ის ადამიანები რომლებიც დღესდღეობით მუშაობენ მუნიციპალიტეტებში მათი დიდი უმრავლესობა ჩვენ დავთვალეთ ეს და 80%-ზე მეტი არის იმ ადამიანების რაოდენობა რომლებიც აგრძელებენ ჩვეულებრივად 7 გარემოში თავისი ქვეყნისათვის სამსახურს. მე ნაციონალურ მოძრაობას არაერთხელ ვუთხარი და ვიცოდი ძალიან კარგად რომ გამგეობის შენობაში ძალიან ბევრი მომხრეები ყავდა ჩვენ. ერთხელ აქ საკმაოდ სერიოზული შეხვედრა გაიმართა კინოთეატრ გამარჯვების სააქტო დარბაზში და სწორედ მაშინ ვუთხარი რომ თუ გამჭვირვალე და ღია არჩევნებს ჩაატარებთ გამგეობის შენობაში მოგიგებთ არჩევნებს պետք. ზუსტად ასე მოხდა. ძალიან ბევრი მხარდაჭერი ყავდა გამგეობის შენობაში. ახლა ჩვენ არ ვაპირებთ პროფესიონალების დათხოვნას. მე არაერთხელ თქვენი ეთერის საშუალებით მადლობა გმირს რომ ქონდა ამის საშუალება. მითქვი ამ თანამშრომლებისთვის რომ ის ადამიანები რომლებიც თავისი პროფესიონალიზმით, თავისი ღირსებით, თავისი წარსული გამოცდილებით არიან დაუშვათ დასაქმებულები, ისინი გააგრძელებენ ჩვეულებრივად მუშაობას, არავინ მათ არ შეეხება, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მემკვიდრეობით იქნება ახლა ეს თანამდებობები ჩამორიგებული. ყველა ადამიანს მიეცემა გარკვეული დრო, მათ შორის ჩვენს მიერ დანიშნულ კადრებსაც და მე მეცაც გეტყვით, რომ ყველაზე უფრო მეტად ჩვენს მიერ დანიშნულ კადრებს მოვთხოვთ, ვინაიდან არავის არ მივცეთ იმის საშუალებას, რომ შეერწყინოს ის დანაპირები და ვერ შეასრულოს ის მიზნები, რომელიც იყო ჩვენი კოალიციის მიერ დასახული. აქედან გამომდინარე, უკვე ყველა იქნება აბსოლუტურად თანაბარ მიდგომის ქვეშ. ჩვენ ვეცდებით, რომ ყველა ადამიანი, რომელიც არის დასაქმებული, ძველი კადრი იქნება ეს თუ ახალი კადრი იქნება, მაქსიმალურად პასუხობდეს იმ გამოწვევებს, რომელიც და იმ მიზნებს, რომელიც ჩვენს მიერ იქნება დასახული, წინააღმდეგ შემთხვევაში შემიძლია დაგარწმუნოთ, რომ
ის ყოფილი ნაციონალური მოძრაობის წევრი იქნებოდა თუ ქართული ოცნების წევრი იქნება, აბსოლუტურად არ აქვს ჩვენთვის ამას მნიშვნელობა. ჩვენთვის მნიშვნელობა აქვს შედეგს. შედეგი უნდა იყოს ერთი. ამ საზოგადოებამ, ჩვენმა ხალხმა უნდა ამოისუნთქოს და უნდა როგორღაც მივაღწიოთ უკვე იმას, რასაც ქვია საზოგადოებაში სიმშვიდის და კეთილდღეობის. თქვენ ბრძანეთ, რომ საშუალო და დაბალ ფენას არ შევეხებითო, ჩვენ თქვით და კიდევაც შევასრულებთ, რგოლებს არ შევეხებითო მუნიციპალიტეტის ბრძანით და კიდევაც შევასრულებთ დანაპირები. ვისაც შეეხეთ ზემოთ? ამბობენ, რომ დაინიშნენ კადრები, რომელსაც კურირებს ოფიციალურად რომელიღაც დეპუტატი, ამაზე ხმები დადის ქალაქში. და სხვათა შორის ამას წინათ ბატონმა ბარნომმა წარმოადგინა სია ამასთან დაკავშირებით. გისმენთ? და არა მხოლოდ ბარნომმა მე სიუჟეტის ნახე ამაზე გაკეთებ ნეპოტიზმის თემაზე, ვიღაცის ცოლის და ვიღაცის ცოლის ძმა, ვიღაცის გისმენთ ამ საკითხს. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ ეს კითხვა დამესვით, ვინაიდან ჩემამდეც მოვიდა ეს ინფორმაცია და მოდი თქვა დღიათ რომ არის ერთ-ერთი ჩემ მეგობარზე, თამაშიოშვილზე ლაპარაკი რომ აი მისი დავუშვათ რამოდენიმე უახლოესი მეგობარი და ნათესავი დაენიშნა ამა თუ იმ ადამიანს თანამდებობაზე. მაგრამ მოდით სხვა კუთხით შევხედოთ ამ საკითხსაც. სწორედ ის ადამიანები იყვნენ თამაშიოშვილის, ჩემი და სხვა ჩვენი მეგობრების გვერდით, სწორედ იმ უმძიმეს წუთებში და უმძიმეს დღეებში, როდესაც ეს სხვა ყოფილა რევოლუცია, არჩევნები, ხო? კი ბატონო, სწორედ რევოლუციური არჩევნები იყო ალბათონო თი. რევოლუციური მნიშვნელობის არჩევნები. თქვენ ბრძანებთ, რომ თანადგომის გამო თუ პროფესიონალიზმი, რა თქმა უნდა, ორი უმთავრესი კრიტერიუმი არის ჩვენთვის, ჩვენ ამას ადრეც ვამბობდით, რომ ის ადამიანები, რომლებიც ერთგულად ემსახურებოდნენ თავის ქვეყანას უპირველეს ყოვლისა და იმ მიზნებს, რომელსაც კოალიცია ისახავდა მიზნად, ამავე დროს არიან პროფესიონალები. ის ადამიანები რატო არ უნდა იყვნენ წარმოდგენილი თანამდებობაზე, ჩემამდე შეიძლება ძალიან მძიმედ მოვიდეს. მე მაქვს ერთი შეკითხვა ამ შემთხვევაში, თუ კი ადამიანი ვერ მოვიდა თქვენამდე და არ იყო თქვენს გუნდში, მაგრამ მან კეთილსინდისიერა და არა მხოლოდ დღეს, წლების განმავლობაში შეასრულა თავისი მოქალაქეობრივი ვალი, მივიდა არჩევნებზე და დააფიქსირა თავისი ხმა. მე მაინტერესებს, თუ კი ის ადამიანი უფრო მეტად არის პროფესიონალი, რატომ არ მიეცით საშუალება, რომ გამოევლინა თავისი შესაძლებლობები? რატომ არ შექმნით თანაბარი სასტარტო პირობა? რატო იყო პრივილეგია მაშინ, ახლა თქვენ ბრძანებთ, რომ მეგობრობი თანადგომის ნიშნით და პლუს პროფესიონალიზმი. იქნებ უფრო მეტად პროფესიონალი წყობა. პირველ რიგში მე გეტყვით, რომ ბუნებრივია ჯობის მჯობნე არ დაილევა, არ ჩვენ რეგიონში, არ ჩვენ ქალაქში, არც ნებისმიერ სოფელში, რომელიც არის საქართველოში. ბუნებრივია შეიძლება არსებობდეს ბუნებაში და ქალაქშიც და სხვაგანაც უკეთესი კადრები და რა თქმა უნდა ყველა იმ ადამიანს, ვისაც ჩვენ დავინახავთ, რომ მას აქვს ეს პროფესიონალიზმი, მას აქვს ეს უნარი. ეხლავე გეტყვით. ჩვენ იმ ადამიანებს, რომლებიც მუშაობენ გამგეობაში, აი ამ წუთშიც და ისინი ზოგიერთი მათგანი იყო ნაციონალური მოძრაობის წევრი, ზოგიერთი მათგანი დავაწინაურეთ კიდევაც. და მე არ შევეხები გვარებსა და სახელებს და როდესაც ნეპოტიზმზე მიდის საუბარი, მე ბარნოს მინდა ერთი რჩევა უთხრა. მე მას ძალიან დიდ პატივს ვცემ, არის ძალიან ერუდირებული, განათლებული ადამიანი, მაგრამ როდესაც ჩამოდის ჩვენ რეგიონში და რაღაცა საკითხებს ეხება, მე ძალიან მინდა ურჩიო მას, რომ ძალიან სიღრმისეულად შეისწავლოს ესა თუ ის საკითხი და როდესაც ეხება მithumetes კონკრეტულად რაზე გინდათ რომ განვახილოთ მე გააცემის ბოლოს რაღაც მინდა ვთქვა. კონკრეტულად მე გეტყვით მაგალითად, ჩემთან მიმართებაში არც ერთი ჩემი ნათესავი, პირადად არც ერთი ჩემი ნათესავი არ დანიშნულა არც ერთ თანამდებობაზე, მაგრამ ბარნოვის მიერ წარმოდგენილ სიაში არის ქალბატონი მარინა თვაური, რომელიც თურმე ყოფილა ჩემი ნათესავი და ეს ალბათ ბარნომმა ვერ შეისწავლა ნორმალურად ეს საკითხი და აღმოაჩინა რომ თურმე ჩემი მეუღლეც, რომელიც თავის დროზე სამსახურიდან დაითხოვეს ნაციონალურმა მოძრაობამ, იმის გულით რომ ჩემი მეუღლე იყო და მე განსხვავებული შეხედულებები მქონდა, არის ანალოგიური გვარის და როდესაც უფრო სიღრმეში ჩაიხედა თუ სურვილი ექნებოდა რომ ჩაიხედოს ბარნომა, მე მინდა უთხრა ეს ქალბატონი არის მეუღლის გვარზე და სულ სხვა გვარის მატარებელი არის და არ უნდა ადამიანები არ უნდა ჩემი მეუღლე არ დანიშნულა არც მე გეტყვით რომ ჩემი მეუღლე არც ერთ სახელმწიფო სამსახურში ჯერჯერობით არ არის წარმოდგენილი როგორც საშტატო ერთეულის არის წარმოდგენილი ერთ-ერთ ორგანიზაციაში ეს არის ჯანდაცვის ორგანიზაცია რომლის საჯარო ურთიერთობასთან სამსახურს წარმოადგენს მაგრამ რაც შეეხება ბარნოს ძალიან საინტერესო რა ჯანდაცვის ორგანიზაცია არის რამდენად არა ვარ ჩახედული სიმართლე გითხრა უბრალოდ თვითონ არის უშტატო თანამშრომელი არჩევნების მერე არჩევნების მერე არის დიახ უშტატო თანამშრომელი არის მინდა გითხრათ მაგრამ ერთი რამე მინდა განსაკუთრებით უთხრა ბარნოს
როდესაც ამან აღმოაჩინა რომ ვიღაცის ბიძაშვილი, ვიღაცის მამიდაშვილი ამა თუ იმ თანამდებობას დაენიშნა და ეს არიან ის ადამიანები, რომლებიც იბრძოლეს, და რომლებიც ძალიან დიდი წნეხი გაიარეს და საკუთარი სიცოცხლეც კი ჰქონდათ დაუშვათ საფრთხის ქვეშ დაყენებული და ამავე დროს არიან პროფესიონალები. ხაზს უსვამ ამას. თავარი ნიშანი ამ ადამიანების დანიშვნის იყო მაინც პირველ რიგში პროფესიონალიზმი. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ, მე არ დავასახელებ სახელებსა და გვარებს შეგნებულად, იმიტომ რომ არ მინდა რომ თუნდაც რეგიონის დონეზე ხელი შეუშალო ეგრეთ წოდებული ცხოვრების თუ კოჰაბიტაციის პროცესს და მინდა ბარნოს ურჩიო. თუ კი უნდა რომ ობიექტური პოლიტიკოსის სახე წარმოადგინოს, მაშინ ძალიან კარგად გადახედოს წინა ხელისუფლების მიერ დაკომპლექტებულ მუნიციპალიტეტს. რამდენი ცოლ-ქმარი მუშაობდა იქ? რამდენი მამაშვილი მუშაობდა? მაგრამ როდესაც იმ ხელისუფლების წარმომადგენელი გეუბნება ამას, რომ წარსული უნდა დავივიწყოთ, მაგრამ თქვენ რაღაცა გარკვეული გადაცდომები გაქვთ და ხარვეზები გაქვთ, ამაზე გვითითებს, მაშინ ისიც უნდა თქვას, ის რო არ იყოს ნაციონალური მოძრაობის წევრი, რო იყოს არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, ან ნებისმიერი სხვა მოქალაქე. როდესაც ინიშნებიან თქვენ. მე მაგალითად გეტყვით ერთ რამეს. მე ერთ რამეს გეტყვით ძალიან მარტივად. ის ადამიანები, რომლებიც დაინიშნენ ამა თუ იმ თანამდებობაზე, ისინი არ არიან დანიშნული რაღაცა დაუშვათ შეუზღუდავებადით. დაახლოებით 3-4 თვის მერე გამოჩნდება ის ყველაზე მთავარი ნიუანსები, რომელიც მათ მუშაობაში იქნება დამახასიათებელი და კიდევ ვიძლევი პირობას, რომ არც ერთი მათგანი თუ არ იქნება პროფესიონალი, თუ ვერ შეასრულებს საზოგადოების დაკვეთას და თუ ვერ წარმოადგენს თავის თავს ისე როგორც უნდა შეესაბამებოდეს ჩვენს მიზნებს დასახულ ამოცანებს, ბუნებრივია პირდაპირ ვიძახი და მათაც გაითვალისწინონ ეს, ვერ დარჩება თანამდებობაზე. აი ამ 3-4 თვის მერე თუ მაინც მიეცემათ ჩვეულებრივ მოკვდავებს ადამიანებს, ვინც არავის სოდეს არ ჩარეულან პოლიტიკაში. უბრალოდ ჰქონდათ თავიანთი მოქალაქეობრივი ვალი, რომელსაც ხშირად აფიქსირებდნენ, მიდიოდნენ საარჩევნო ყუთთან. თუ მიეცემათ საშუალება, რომ რამენაირად რაღაცა ფორმით კონკურსში მიიღონ მონაწილეობა და იქ ჰქონდეს შესაძლებლობა დაამტკიცონ საკუთარი შესაძლებლობები. აბსოლუტურად გეთანხმებით, ხალხო, ძალიან კარგი კითხვა არის სხვათა შორის და გეტყვით რატო. როდესაც ადამიანები იმ სისტემას ებრძვიან, რომელსაც ჩვენ ვებრძოდეთ ფაქტობრივად, ის რეჟიმი დავამარცხოთ, რომელიც იყო აბსოლუტურად ძალადობრივი რეჟიმი. ამის შემდეგ სისტემის ცვლილება შეიძლება ის ადამიანები წავიდნენ, რომლებიც ამ სისტემის ავტორები, დანერგვის ავტორები იყვნენ და მმართველები იყვნენ და მართავდნენ ამ სისტემას, შეიძლება ბევრი მათგანი დღეს ხელისუფლებაში აღარ არის, ბუნებრივია ეს, იმიტომ რომ ხალხის არჩევანი იყო ასეთი, მაგრამ ქალბატონო დარჩა სისტემა, რომელიც ჯერჯერობით უნდა მართონ კონკრეტულად იმ ადამიანებმა, რომლებაც მოახდინეს ჩანაცვლება ამ იმ თანამდებობაზე იმ ყოფილი სისტემის წარმომადგენლების, რომლებმაც დანერგეს ძალადობა ქვეყანაში. მე გეტყვით, ჩვენ შემუშავებული გვაქვს არაჩვეულებრივი კანონი თვითმმართველობის შესახებ და ეხლა მიდის კიდე გარკვეული დახვეწა აი ამ კანონმდებლობის, რომელიც საშუალებას მისცემს ჩვენს მოსახლეობას. დაახლოებით წელიწად ნახევრის შემდეგ თვითმმართველობის არჩევნებში მიიღონ მონაწილეობა, წარმოადგინოთ და წარმოავლინოთ თავის საუკეთესო თვისებები, საშუალებები ექნებათ მათ ამისა და ბუნებრივია შესაბამისად ძალიან სამართლიანი საარჩევნო გარემოს პირობებში მათ მიეცემათ საშუალება ბუნებრივია რომ დაიკავონ ესა თუ ის თანამდებობა. მაგრამ მანამ იქამდე მიიღოთ რასაც თვითმმართველობის არჩევნები ქვია, რომელიც ხერხემალი იქნება ჩვენი ქვეყნის რომელიც ჩვენ მხოლოდ ქართული ოცნებაა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ კანონ პროექტი არსებობს, რომელიც ჩვენ საქართველოს მოსახლეობა მომსწრია იმ სიტუაციის, რომ ამდენი ხნის განმავლობაში ჩვენ ველით რაღაცა ცვლილებებს, არსებობდა ხმები, არ არსებობს ხმები, თუ არსებობს ხმები, თუ ვერ დაადგა საშუალი იმ საკონსტიტუციო ცვლილებებს, რომელსაც ჩვენ აქამდე ველოდით, ხომ? გადაიდება და ანუ ჩვენ არ ვიცით წელიწად ნახევრის შემდეგ აი ეს კანონპროექტი მიღებული იქნება თუ არ იქნება. არა, ეს კანონპროექტი სხვა რამესთან აქვს საქმე. ეს კანონპროექტი არის პროექტის სახით. ამ კანონპროექტს არ სჭირდება საკონსტიტუციო ცვლილებები. ეს შეიძლება არასაკონსტიტუციო უმრავლესობით განხილული იქნას. თუმცა იმ კანონის მიღებამდე, როდის მივა სახელმწიფო ამაზე აბარაკი. მე გეტყვით, ახლა მოგახსენეთ, ეს კანონმდებლობა იდეის დონეზე და პროექტის დონეზე უკვე არსებობს. არის აბსოლუტურად ესე იგი ვისაღები ყველა პოლიტიკური ძალისათვის, რომელიც იქნება პოლიტიკურ სივრცეში წარმოდგენილი და ყველაზე მთავარი რაც იქნება ადგილობრივ თვითმმართველობის აი ამ კანონმდებლობის მეშვეობით, რომელსაც ჩვენ ახლა ვიხილავთ, იქნება პოლიტიკური ძალისთვისობის ძალით და ნაციონალებისთვის მისაღები იქნება, იმიტომ როდესაც დისკუსიები იქნება წარმოდგენილი, ბუნებრივია რაღაც ლოგიკასთან ახლოს რაც არის, ნაციონალებიც ახლა საჯაროდ ვერ უარყოფენ ხოლმე, იმიტომ რომ ჩაიგდებენ ძალიან უხერხულ მდგომარეობაში. ხშირ შემთხვევაში ხდება ჩვენ მომსწრეები, რომ ერთი მხარე ამბობს, რომ ლოგიკაში ჯდება კი არა, აბსოლუტურად ჯდება ლოგიკაში, მაგრამ მეორე მხარე საპირისპიროს და ეს ხშირად ვართ ამისი მომსწრე, რომ სხვადასხვა ორივე მხარისგან ვისმენთ არგუმენტს, რომ ლოგიკა არის მათ მხარეს.
მაგრამ მეორე მხარე მაინც და მაინც იჩევებს, რომ არა მათ ხარის ხო, ეს უკვე აბსოლუტურად ლოგიკური არის, რასაც თქვენ ამბობთ, აბსოლუტურად ბუნებრივი არის და სწორედ ყველაზე მთავარი, ვინც არჩევანს აკეთებს, არის ჩვენი საზოგადოება და ჩვენი მოსახლეობა და როდესაც ჩვენ ერთ პოზიციას ვავითარებთ და ჩვენი ოპონენტები მეორე პოზიციას, ბუნებრივია, რომ ჩვენი პოზიციები მიგვაჩნია სამართლიანად და ჩვენ ოპონენტებს თავისი პოზიციები. აქედან გამომდინარე არჩევანი გააკეთოს სწორედ იმ მოსახლეობამ და ეს არჩევანი პირველ ოქტომბერს ჩვენო მოსახლეობამ გააკეთა უკვე და გააკეთა არანაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ. კარგი, ჩვენ ერთ წრეზე ვბრუნავთ და ეხლა ვიკითხავთ თვითონ შიდა ქართლისთვის რის გაკეთებას აპირებთ თქვენ ბიუროსთან დაკავშირებით მინდოდა მეკითხა. ბიუროთი დავიწყოთ მაშინ. მე ჩვენ ჩამოვაყალიბეთ მაჟორიტარის ბიურო. ალბათ თებერვლის ბოლოდან უკვე ოფიციალურად იქნება მიღების დღეები. ყველა საზოგადოების ნებისმიერ წარმომადგენელს, ნებისმიერ მოქალაქეს ექნება თავისი პოზიციის დაფიქსირების საშუალება უშუალოდ ჩემთან პირადად. აქამდე გარკვეული ხარვეზები იყო ბუნებრივი, ვინაიდან თვითონ ბიუროს დებულების შესახებ იყო პარლამენტში განხილვები. ბიურო მუშაობდა ძველი დებულებით, ახლა არის უკვე ახალი დებულების პროექტი შემოტანილი პარლამენტში. ალბათ ამ უახლოეს სასესიო კვირაებში მიღებული იქნება ეს დებულება, შეიძლება ბიუროს გადაწყვეტილებაც აღმოჩნდეს საკმარისი და ბუნებრივია აქედან გამომდინარე ჩვენ უკვე ბიუროზე გვექნება საშუალება რომ გამიხილოთ ყველა ის საჭირო როტო საკითხი და პირობას გაძლევთ რომ მე 4 წლის მერე ჩემთვის გორის მაჟორიტარის მანდატი ძალიან ბევრს რამის ნიშნავს ეს არის უდიდესი პასუხისმგებლობა მე ამას ვაცნობიერებ ბუნებრივია და მინდა გითხრათ რომ 4 წლის მერე საგინებლად არ გავიხდი არ ჩემ თავს და არ ჩემ ოჯახს არავის არ გავალანძღვნებ იმის გამო რომ მე აქ არ ვაპირებ რაღაცა ფუქსავატი მდგომარეობაში ჩაყენებას მე თუ ჩემი ამორჩეველი იტყვის რომ რაღაცა ხარვეზებია შემიძლია ეს მანდატიც დავდო და ადგილი დავუთმო ნებისმიერ უკეთეს თუმცა მანდატი თქვენთვის იმიტომ არ მოუწიათ რომ მანდატი დადო. რას გააკეთებს მოსამაზე ვისაუბრეთ? კი ბატონო, თუ ეს სრული გაჩვენებაა საზოგადოებაში. ბუნებრივია. შეიძლება მოქალაქის პოზიციიდან გამოვიდეთ. ყველა დეპუტატმა შეიძლება გითხრათ, დავდეთ მე მანდატს. კი ბატონო, თუ ყველა მანდატი დადო, ხელისუფლება არის და მე ამას რატო ვამბობ გეტყვით. ჩემთვის უპირველეს ყოვლისა, მთავარი მიზანი ამ არჩევნებში იყო არა დეპუტატობა. ჩემთვის მთავარი მიზანი ამ არჩევნებში იყო აი ამ ხელისუფლების წასვლა, რომელმაც დაამყარა შეურაცხყოფ ადამიანების ტერიტორიები დაკარგა, ურცხვად იქცეოდა აბსოლუტურად ყველა ბიზნესმენთან და ყველას გაკოტრებას ცდილობდა და ბოლო-ბოლო მოაქციას გარკვეული მონოპოლისტების ხელში და გასახანს არ აძლევდნენ არც ნიჭიერ ადამიანს და არც არჩევნებამდე როცა ხდებოდით თქვენ სამომრჩეველს თქვენი რიტორიკა ასეთი იყო რომ ჩემი სურვილია წავიდეს წინა ხელისუფლება და მეტი სურვილები ნაკლებად გამაჩნიაო? მე ეს გითხარით აბსოლუტურად გულწრფელად მე კიდე შემიძლია დავადასტურო რომ ჩემი ყველაზე მთავარი არსებობს მთავარი მიზანი და არსებობს მიზნები რომელიც არ არის თლათ მთავარი ხო? მთავარი მიზანი იყო ეს ხელისუფლება წასულიყო ხელისუფლებიდან და შემდგომ უკვე ის პასუხისმგებლობა რომელიც მე დამაკისრა ჩვენმა ქალაქმა და საზოგადოებამ მე ამ პასუხისმგებლობას ვატარებ ბოლომდე 4 წლის განმავლობაში მაგრამ მე ვიძახი რომ ყველაზე მთავარი ამ შემთხვევაში იქნება ის რომ თუ ხალხი დაინახავს რომ რომელიმე მაჟორიტარი აქ არ არის კონკრეტულად ჩემზე საუბარი თუნდაც ჩემზე იყოს საუბარი რომელიმე მაჟორიტარი არ იქცევა ისე როგორც ხალხის მოთხოვნა შეესაბამება თვითონ ბიძინა ივანიშვილმა თქვა რომ ჩვენ დაუშვათ პრეცედენტს ამ მაჟორიტარების გამოწვევისა უკან. ამიტომ ამბობ რომ ჩვენ ამას კიდევ ერთი ცვლილებები ჭირდება ბიძინა ივანიშვილმა რა თქვა ნაკლებად მნიშვნელოვანია თუ კანონმა არ მოგცათ ამისი საშუალება. კანონი იძლევა ამის საშუალებას. მე ერთი რამ მინდა გკითხოთ. ბატონო სოსო, კარგით. მეტნაკლებად პოლემიკის ოპონენტი თქვენ ახართ ახლა და სხვა არ თუმცა მე ძალიან ვეცდები რომ საომავლოდ სხვა ოპონენტებმა ილაპარაკონ ერთმანეთთან მე მირჩევნია და მე დავსვა უბრალოდ კითხვები. მე მაინტერესებს ერთი რამ. 100 დღე გავიდა. რა ვადა გჭირდებათ იმისთვის რომ შიდა გორმა და გორის რაიონმა იგრძნოს რომ აქვს საკუთარი ხმა პარლამენტში. აი ამასთან დაკავშირებით სწორედ მინდა გითხრათ რომ უშუალოდ ჩვენი ხელისუფლების და მთავრობის მეთაურმა გააკეთა არაჩვეულებრივი განმარტება ამასთან დაკავშირებით. ჩვენ აგვირჩია ხალხმა 4 წლის განმავლობაში და მან თქვა რომ პირველი წელი იქნება ყველაზე რთული წელი. აი პირველი ზამთარი რომელიც ახლა ჩვენ მოსახლეობა ძალიან დიდ თვირთად დააწვა იმის გამო რომ ვერ მივეხმარეთ, ვერ შეშით ვერ უზრუნველყავით თუნდაც ჩვენ რომ მოვედით ხელისუფლებაში გავუტანთ 500.000-იანი გარღვევა იყო ადგილობრივ ბიუჯეტში და ფიზიკურად არ ქონდა იმის საშუალება რომ რომელიმე ოჯახს ან რომელიმე სოფელს მით უმეტეს საზღვრის სოფლებს რომ რა საინტერესო რამ თქვით 500.000 გარღვევა იყო დაგვახვდეს ვინმე იქნა დასჭილი ამასთან დაკავშირებით კონკრეტულ შემთხვევაში ბიუჯეტის არ შესრულებასთან დაკავშირებით ეს უნდა ბუნებრივი შესწავლის საგანი არის მაგრამ აქ არ არის საუბარი გადახარჯვაზე არის გადახარჯვაზე არის უბრალოდ ვერ შესრულდა ბიუჯეტი და ამაზე საუბარი და იქიდან გამომდინარე რომ ესე იგი გადახარჯული კი არა ვერ შესრულდა ეს ბიუჯეტი და გარღვევა დაგვდა ჩვენ ამ ბიუჯეტში 500.000 ფიზიკურად ვერ შევძელით იმ გარკვეული ზამთრისათვის ხელი შეგვეწყო ჩვენი მოსახლეობისათვის და კიდევ მეორებ რომ ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა არაჩვეულებრივი განმარტება ამასთან დაკავშირებით პირველი წელი იქნება მოსამზადებელი პერიოდი მეორე წელი იქნება საგრძნობლად უკეთესი
მესამე წელი იქნება კარგი, ადამიანები ამას საკუთარ ოჯახზე და საკუთარ კეთილდღეობას იგრძნობენ და მეოთხე წელი იქნება ძალიან კარგი. აი ეს არის ის პერიოდი, რომელიც ჩვენი ხელისუფლებისთვის არის დაუშვათ ხალხის მიერ მოცემული დრო და მანდატი. რაც ბატონმა დიდინამ დაპირდა ხალხს, და მისდებით გორის მოსახლეობას რამდენი გორი არ არის ახლა განყენებული ცალკე საქართველოსგან და მე მინდა გითხრათ, რომ ის რაც იქნება საქართველოში დაუშვათ შექმნილი არაურის გვერდს დამეთანხმებით ამაში გორის რაიონსაც, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ კონკრეტულად გარკვეული ინფრასტრუქტურული პროექტები განვახორციელოთ. მაგალითისთვის ახლა შემიძლია გითხრათ, რომ მუშაობ ძალიან სერიოზულ პროექტზე. ეს არის პროექტი, რომელიც თავის დროზე კომუნისტების დროსაც ვერ იქნა დაძლეული, ეს არის სადგურის კანალიზაციის შეკეთება. ძალიან ინტენსიური მუშაობა მიმდინარეობს ამ პროექტთან დაკავშირებით. არის წინასწარი პროექტი, არის ნახაზები გაკეთებული უკვე და ამასთან დაკავშირებით ჰქონდა უკვე ფინანსთა მინისტრთან საუბარი ნოდარ ხადურთან და ჰქონდა ინფრასტრუქტურის მინისტრთან ნარმანიესთან საუბარი ამ პროექტის განხორციელებასთან დაკავშირებით. მე ამას უკვე ვახმაურებ, იმიტომ რომ ჯერ გადაწყვეტი 100%-ით ვერ ვამბობთ, რომ ეს უკვე გადაწყვეტილი პროექტი არის, მაგრამ არანაირ ძალისხმევას არ დავაკლებთ იმისათვის, რომ ეს პროექტი დაფინანსდეს და გაკეთდეს. არის კიდევ ბევრი იდეები, რომელიც ინფრასტრუქტურის დონეებზე გულისხმობ. ყველაზე მთავარი, მე მინდა გითხრათ, რომ აი მიმდინარე გაზაფხულზე უკვე სოფელი და აგუგუნდება სოფელი. უამრავი ტექნიკა არის უკვე შეძენილი, არის ძალიან ბევრი შხამქიმიკატები და ყველა ის საჭირო საშუალებები სოფლის მეურნეობის აღორძინებისათვის და უახლოეს მომავალში ჩვენი საწყავის სისტემაზე USAID-ის მიერ არის გამოყოფილი თანხები, ამავე დროს არის ერთი მონაკვეთი, მაქსიმალურად ვეცდებით, რომ სარწყავი სეზონისათვის მზად იყოს ეს არხები. ყველაზე მნიშვნელოვანი კარგად იცის, რომ შედეგად თავისთავად ცხადია, მოესწროს ეს აქ მეორე გამოსავალი არის, ვინაიდან თუ წყალი არ ექნება გლეხობას, რანაირი შეღავათიც არ უნდა გაუკეთო და როგორც არ უნდა დავამუშავოთ მიწა, ბუნებრივია, ის მოსავალს ვერ მოიყვანს. აქედან ჩვენ გამომდინარე ჩვენ ვფიქრობთ, რომ ესეც მოესწრება, ამავე დროს ერთი მონაკვეთი არის დანაღმული სხვათა შორის კონფლიქტისპირა სოფლებში და იქ იაპონიის საელჩოში გახდით და იქ მოეწერა საგრანტო ხელშეკრულებას და იაპონიის საელჩომ გამოყვა ამასთან დაკავშირებით თანხები და ერთ-ერთი ორგანიზაცია ალბათ ამ დაკვეთას შეასრულებს და ბუნებრივია განაგვიц ამუშავებსაც გააკეთებს. ამავე დროს ყველაზე მთავარი მინდა გითხრათ, რომ საქართველოში დაბრუნდა სამართლიანობა. ჩვენ მივიღეთ ძალიან ჰუმანური აქტი ამინისტიის უკაცრავად გაცილებული იყო და წყალი აღნიშნული თამწუხარო. კარგი იქნება თუ შემოიტანო. ბზანეთ. ხო, იქნება წყალი შემოგვიტანონ, რომ ბოდიშს ვიხდი მე დამავიწყდა ძალიან იმ სიჩქარეში. მე მინდა ამ ჰუმანურ აქტთან დაკავშირებით, ანუ პოლიტპატიმრებისთან დაკავშირებით აკეთებთ ახლა თქვენ აპელირებას, ამდენადაც მე მივხვდი. პოლიტპატიმრებზე მინდა კითხოთ, იმიტომ რომ ეს კითხვა არ მეკუთვნის მე, ეს კითხვა დაგისვეს და მე ამ შემთხვევაში გადმოგეცით კითხვა. მიეცით ხმა პოლიტპატიმრების სიას. და კითხვა იყო ასეთი, დევნილები გეკითხებიანო, მე ვერ გეტყვით, რამდენად გამოხატავს ის ადამიანი დევნილების რა ჯგუფს გამოხატავს. ქარქუსოვებსო თვლით თუ არა, რომ პოლიტპატიმრები იყვნენ? მე რამდენადაც ვიცი, ქარქუსოვების გვარი და სახე ამოღებული იქნა პირველ რიგში პირველი ამინისტიის პროექტიდან, მეორეში აღარ გადამითვალიერებია ზუსტად იყვნენ. თუმცა თქვენ მიეცით ხმა ხომ? მაგრამ მივეცი ხმა და რატო? თუნდაც ერთი და ორი ადამიანი, რომელიც არ არის ამა თუ იმ ადამიანისათვის ან საზოგადოებისათვის მისაღები. იმ ორი ადამიანის გულისთვის მე ან სამი ადამიანის გულისთვის ჩვენ მაინც მივცემდით ხმას, იმიტომ რომ აქ იყვნენ ადამიანები წარმოდგენილი, რომლებიც მართლა პოლიტიკური. ავიღოთ აი გორში მაგალითად მარლენ ნადირაძე. 5 წელი და 2 თვე აბსოლუტურად არაფრის გულისთვის იჯდა ეს ადამიანი და თუნდაც მარლენ ნადირაძის გულისთვის მე მივაჭერდი იმ ღილაკს, რომ ეს ადამიანი გამოსულიყო. ჯობია ერთი უდანაშაულო პატიმარი. მაგრამ თქვენ მიიჩნევთ, რომ ქარქუსოვები უნდა ყოფილიყვნენ ამ სიაში? მე ვფიქრობ, რომ ქარქუსოვებთან მიმართებაში ეს საკითხი უნდა ყოფილიყო შესწავლილი. მე რამდენადაც ვიცი, მათ აღიარეს, რომ გარკვეულ წრეებთან, რუსეთში FSB-სთან თუ გარკვეულ რაღაცა ჯაშუშურ ქსელთან მათ ჰქონდათ ეს კონტაქტები. ამიტომ მე ვთვლიდი, რომ ეს ნაადრევი იყო, ნაჩქარევი იყო, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ელოდებოდა ამ ამინისტიის პროექტს და თქვენ წარმოიდგინეთ ათასობით ადამიანი გამოვიდა, რომელსაც ხელახლა მიეცა საკუთარი ცხოვრების დაწყების საშუალება. ეს იყო ყველაზე ამომავალი ჩვენთვის და ყველაზე მთავარი, რომელიც დაუშვათ იქნებოდა გამსაზღვრელი, მივცემდით თუ არ მივცემდით ხმას. ძალიან დიდი მადლობა და კიდევ ორი კითხვა, რომელიც მე დღეს Facebook-ის გვერდზე მომწერეს გორის საზოგადოებრივი დარბაზიდან ასეთი რამ შეკითხვა დაგისვეს. ბატონო სოსო, რომ ხარ თუ არაო საქმის კურსიო დარბაზსა და საკრებულოს შორის გაუგებრობაზეო.
სიღრმისეულად მე მე თვითონაც რომ გითხრათ რომ გარკვეული ვარ ამ საკითხში აუცილებლად მოგატყუებთ, მაგრამ კითხვა იყო ასეთი და მე გადავწყვიტე, რადგან თქვენ თავში ბრძანეთ რომ ზარებსო უშვებთო და ზარი რომ შემოგვეშვა ეს ადამიანი აი ამ კითხვას დასვამდა. ხარ თუ არაო საკრით და ორი კითხვაა კიდევ ამ საკითხთან დაკავშირებით. კეთილი, მე ჯერ ერთი ასეთი დაუშვათ გაღრმავებული კონფლიქტის შესახებ არ ამსმენია საკრებულოსა და დარბაზს შორის. უპირველეს ყოვლისა მივესალმები სამოქალაქო აქტიურობას, რომელიც თუნდაც დარბაზის სახით ან სხვა არასამთავრობო ან სამოქალაქო ორგანიზაციის სახით იქნება წარმოდგენილი ჩვენს ქალაქში და მინდა გითხრათ რომ არ მსმენია რაღაცა კატასტროფულ დამოკიდებულებაზე ამ ორ ორგანიზაციას შორის. მე მაგალითად დავინტერესდები თუ მათი სურვილიც იქნება ერთი მხარესაც და მეორე მხარესაც შემიძლია შეხვდე. საერთოდ სურვილი მაქვს რომ აი ამ არაჩვეულებრივი ადამიანები არიან დარბაზში გაწევრიანებული და მე მათთან მინდა რომ ერთი შეხვედრა უახლოეს მომავალში დავგეგმოთ და ყველა იმ საჭიროებო საკითხებზე ვისაუბროთ, რომელიც არის ბუნებრივია და საკრებულოს დეპუტატ, საკრებულოს თავმჯდომარესო უნდა კონდეს თუ არაო. აქვს თუ არა უფლებაო რომ კითხვები დაუსასო იმ ადამიანებს, ვინც პოლიტიკური ნიშნით თავისუფლებდაო ადამიანებს. მე ვერ მივხვდი ხა ზუსტად კითხვის დასმის უფლება, მე მგონი კანონით არ ანუ მოიწვიონ და დაუსანო კითხვები რამდენად თქვენ ოფიციალურ შეხვედრას კი შეხვედრაზე საუბრობ. ვისა და ვის შორის საკრებულოს თავმჯდომარესა უნდა დაუსას თუ არაო კითხვები იმ ადამიანებს არსებობს თუ უფლება აქვს თუ არაო რომ საჯაროდ დაუსასო კითხვები იმ ადამიანებს ვინც პოლიტიკური ნიშნით დევნიდა პედაგოგებსო. საკრებულოს თავმჯდომარე? კი. ხო, მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი ადამიანი რომელიც იქნა პოლიტიკური დევნილი იყო, მათ შორის ჩემი ოჯახის წევრები და პირადად მე ახლა არ მინდა ამ საკითხებზე საუბარი, მაგრამ და ჩემს გარშემო ძალიან ბევრი ადამიანი, მათ შორის აი ამ ქალაქში, მე-9 სკოლაშიც, მე-3 სკოლაშიც, ტინის ხიდის სკოლაშიც იყვნენ ადამიანები, რომლებიც უბრალოდ გამოაძევეს იმის გულისთვის, რომ განსხვავებული აზრი ჰქონდათ, ან მათი მეუღლეები, ან მათი ახლონაცევები იყვნენ სხვა პოლიტიკურ ორგანიზაციაში, რომელიც ნაციონალური მოძრაობის მიერ იყო შერისხული. ბუნებრივია ეს უნდა იყოს დაგმობილი და ეს უნდა გააკეთოს ყველა ადამიანმა, არა მხოლოდ საკრებულო, ან საკრებულოს თავმჯდომარემ, ან დარბაზის ხელმძღვანელმა, ან დარბაზის წევრებმა, ან მაჟორიტარმა, ან არამაჟორიტარმა. ყველა ადამიანის ვალი არის, რომ ის ადამიანები, რომლებიც განსხვავებულად აზროვნებენ, მათ ჰქონდეთ ამ აზროვნების გამოხატვის თავისუფლება. და შეფასებით ნაწილში, რასაც თქვენ მეკითხებით, ანალოგიურად საკრებულოს თავმჯდომარესაც და თვითონ საკრებულოსაც და დარბაზსაც ბუნებრივია აქვს უფლება, რომ შეფასება მისცეს იმ ქმედებებს, რაც თუნდაც აი ჩვენ ქალაქში ხდებოდა. და კიდევ ერთი კითხვა, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ აი სკოლებია ჩამოთვლილი, სწორედ მე გვარებს არ დავასახელებ ბოდიშის მოხდით, ერთი მიზეზით, რომ მე არ ვიცი, მე არ მინახავს ის სასამართლოს გადაწყვეტილება ყველა გვართან მიმართებაში და ვერ გამოვყოფ თითოეულ გვარს, მაგრამ უნდა მუშაობდნენ თუ არაო, იგივე თქვენ რაც ბრძანეთ, იგივე სკოლების დირექტორები ისევ თავიანთ ადგილებსეო აი ამ ყველაფრის მერე, როცა სასამართლომ ცნოო, რომ მათ პოლიტიკური ნიშნით გაათავისუფლეს ადამიანების სკოლიდან. ეს არის, მე ვფიქრობ, ძალიან ესეთი საკითხი, როდესაც ორი მხარე არის წარმოდგენილი ამ შემთხვევაში, მე ვფიქრობ, რომ სასამართლო დავისაგანი არის ესა. წინწრებით ახლა ამ საკითხზე რომ სადამსჯელო რაღაც ოპერაცია ჩავატაროთ იმ სკოლის დირექტორებისადმი, რომლებიც დაუშვათ აი ამ ფორმით იქნებიან, ჩვენ ამის უფლება არ აქვს. ეს არის პრეროგატივა იმ დაზარალებული მხარის, რომელმაც თავისუფლებები უნდა დაიცვას აბსოლუტურად ბოლომდე. აუცილებლად უნდა იყოს მისი უფლებები დაცული და ჩვენ ამ უფლებებს მანამდეც მათ მხარდამჭერებად თვითლებოდით, რომლებიც შეზღუდული იყვნენ აი ამ თავისუფალი აზრის გამოხატვაში და ბუნებრივია ახლა რა შეგვიშლის ხელს, რომ არ დავიცვათ მათი უფლებები. ნებისმიერი მხარე, რომელიც თulis რომ მისი პატივი და ღირსება იქნა შელახული, ის ვალდებული არის სასამართლო ორგანოებს მიმართოს და შესაბამისად სასამართლოს გადაწყვეტილებაზეა საუბარი, სოსო, უნდა მუშაობდნენ თუ არაო, ისინი ისევ სკოლის დირექტორებად თუ აი ესეთი კითხვა იყო. იცით როგორ არის ახლა, აქ არის მაგალითად ორი ასპექტი, ერთი არის მორალური მხარე და მეორე არის იურიდიული მხარე. ხშირ სამართლებრივი მხარე. ხშირ შემთხვევაში მორალისგან მომდინარეობს ის კანონები, რომელსაც სამართლებრივი მხარე აწესრიგებს, მაგრამ არის ზოგიერთი მომენტი, როდესაც მორალური და სამართლებრივი მხარე ერთმანეთისგან განსხვავდება. ამ შემთხვევაში არის სწორედ ანალოგიური შემთხვევა. მე არ მაქვს უფლება ვინმე რომელიმე ადამიანის სამართლებრივად რაღაცა პოზიცია გამოხატო, რომელიც არ იქნება დაუშვათ სასამართლოში დავისა და განხილვის საგანი და მე რაღაცა უდანაშაულობის პრეზუმპცია დავარღვევ ახლა ამ შემთხვევაში და ამიტომ ის მხარე, რომელიც თulis რომ მისი პატივი და ღირსება იქნა შელახული, აუცილებლად უნდა მიმართოს იმ ორგანოს, რომელსაც სასამართლო ქვია და შესაბამისად აღიდგინოს თავის ღირსება და ერთ ამ საკითხთან მიმართებას დავაბატებ ერთ რამესაც. მორალური კუთხით დირექტორი, რომელიც განსხვავებულ აზრს დევნიდა სკოლაში. მე ვფიქრობ, რომ არ უნდა მუშაობდეს ამ სკოლაში. ძალიან დიდი მადლობა და კიდევ ერთი 8 თებერვლის მოვლენები მინდა რომ შევაფასოთ მოკლედ, ცოტა დრო გრჩება. როგორ შეაფასებდით ამ დღეს?
მე მინდა თელმა ჩვენმა მოსახლეობამ მიცოდეს, რომ ეს იყო მორიგი პროვოკაცია დადგმული სააკაშვილის მიერ. მე ერთი ფაქტი მინდა მოგიყვანოთ კონკრეტულად. ჯერ ერთი რაც შეეხება პარლამენტში მის მობრძანებას და არ მობრძანებას, პარლამენტი მიხეილ სააკაშვილს გადაქცეული ჰქონდა ნოტარიულ კანტორად. და როცა უნდა და მოდიოდა, როცა უნდა და არ მოდიოდა. სწორედ ასეთ შემთხვევასთან ჰქონდა ახლა საქმე. 6 თებერვალს ჩვენ ველოდებოდით მიხეილ სააკაშვილს. მე მას მოეპრიანა და განაცხადა, რომ მე 6-ში კი არა, 8-ში მოვალ. 8-ში პარლამენტმა მიიღო, რომ მაშინ ჩვენ სხვა საკითხებით ვარ დაკავებული 8-ში და გადაიდო მისი და უშუალოდ პარლამენტში გამოსვლა. ამის მერე სააკაშვილმა აიღო გადაწყვეტილება საკუთარ თავზე და ეროვნულ ბიბლიოთეკაში მოიფიქრა, რომ იქ მიემართა სიტყვით პარლამენტარებისთვის, ქართული საზოგადოებისათვის რა სიტყვით გამოსვლასაც გეგმავდა საქართველოს პარლამენტში. შესაბამისად, ადამიანები, რომლებიც შერისხულები იყვნენ პირდაპირ გეტო წინა ხელისუფლების მიერ, არ მიესალმნენ მის აი ესეთ საჯარო სივრცეში ვთქვათ გამოსვლას და გამოხატეს თავისი პროტესტი აი შენობის წინ. და ერთი რამე მნიშვნელოვანი მით შეიძლება არც თქვენ არ იცოდეთ ხალხოთია, უნდა გითხრათ, რომ ნებისმიერი გადაადგილებას, როდესაც სააკაშვილი ახდენს ამა თუ იმ შენობაში, სააკაშვილის პირადი დაცვა ის ადამიანები და ის სამსახურები, რომლებიც მას ემსახურებიან და მის უსაფრთხოებას ემსახურებიან, ამა თუ იმ შენობაში მიდიან და წინასწარ სწავლობენ იმ შენობის მდგომარეობას თუ რა ვითარება არის და შესაბამისი პროცედურების გავლით ხდება ამ შენობის გაუნებელყოფა თუ კი რამე საფრთხე არსებობს იქ. ეროვნულ ბიბლიოთეკაში სააკაშვილის დაცვა არ იყო მისული. ანუ სააკაშვილი იქ მისვლას არაპირებდა და თქვენ დაინახეთ თუ როგორი გამომწვევად იქცეოდა ქალაქ თბილისის მერი. თქვენ რატომ აჟღერებთ ამ ინფორმაციას? რატომ სამართალდამცავები არ გვეუბნებიან ამ ყველაფერს? და როგორ დაძაბა სიტუაცია და იმ ადამიანებმა, რომლებიც იყვნენ აი უბრალოდ განწარებულები ამ ხელისუფლებაზე გამოიწვია. მაგრამ რატომ არ ამბობენ ამას? ეს ინფორმაცია რატო არ არის საჯარო? ეს ინფორმაცია სხვადასხვა არხების მეშვეობით გავრცელდა და მე უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა რომ გავავრცელო ეს ინფორმაცია, რომ ბუნებრივია ერთი მნიშვნელოვანი საკითხი კიდევ რომ თქვენ ნახეთ კადრებში იყო რომ გია ბარამიძე სულ მარტივად შევიდა სამი კაცის თანხლებით. მარტო გია ბარამიძე არა, ბატონი ანდრო იყო ბარნოვი და ბატონი მარინა მანჯგალაძე ჩვენ ნახეთ ეს ხო კადრებში. ძალიან ბევრი ადამიანი თავისუფლად მოხვდა იმ სივრცეში, რომელშიც აინტერესებდა, მაგრამ ის ადამიანები, რომლებიც პროვოკაციისთვის იყვნენ იქ მისულები, მათ შორის გიგი უგულავა და მათ შორის ჩიურა თაქთაქიშვილი, მათ შორის ძალიან ბევრი არ მივესალმები ქალბატონის გადახვას და ეს ძალიან ცუდი არის. ძალიან ცუდი რამე მოხდა ზოგადად, მინდა თქვა არ ვამართლებ ამას, მაგრამ როდესაც საჯარო პირი ხართ მენის ვალდებულებით აღჭურვენ და ხედავ რომ იქ არის ადამიანების ჯგუფი, რომელიც ბუნებრივი არ არის მოწადინებული და შენი სახის მიმართ არ არის კეთილგანწყობილი, იქ უნდა მოერიდო ბუნებრივია და არ უნდა წააქეზო და არ უნდა გამართო რაღაცა მუშტიკრივი და შესაბამისად ყველა ის ადამიანი, რომელიც აი ამ მსგავსობაში იღებდა მონაწილეობას, უნდა იქნեն დაჟილი და დაჟილებიც არიან ძალიან ბევრი. და ამ საკითხთან დაკავშირებით მომივიდა კითხვა Facebook-ზე სწორედ, როგორ თვლითო თუ საზოგადოებაში გაჩნდა, განცდა, ანუ თუ იმრავლეს ადამიანებმა, რომლებსაც არ ექნებათ განცდა, რომ სამართლიანობა აღდგა. ხომ არ იქნებაო 8 თებერვლის მოვლენები გადამდები? მე მინდა გითხრათ, რომ არ ამგონია, რომ დაუშვათ ეს იყოს გადამდები, თუმცა ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ არ გაღვივდეს ეს მუხტი და მე გეტყვით ერთ რამეს, რომ ადამიანები განსაკუთრებით სააკაშვილი და მისი რამოდენიმე გარემოცვა, ფაქტობრივად მათ დაავიწყდათ 26 მაისი, მათ დაავიწყდათ 7 ნოემბერი. მე მეცაც გეტყვით, რომ 8 თებერვალს ისეთი სახეები ჰქონდათ, თითქოს ამ ქვეყანაში არ ცხოვრობდნენ და 2 კვირის წინ ჩამოვიდნენ. პირდაპირ გეუბნებით, მაგათ კი სერზე არის ის სისხლი და ის უბედურება და ის წამება და ცემა, რომელიც ამას ჩვენ ისევ რიტორიკის დონეზე ვისმენ და დასჯილი, მხოლოდ და მხოლოდ ბაჩანა ახალაიამ ნახეთ, ხომ? კი ბატონო, ეს ადამიანები როცა გვეუბნებიან, რომ უნდა დავსაჯოთ ესათვის, ჩვენ კიდევ მეორე ამ საკითხის მიმოხილვას, ამ საქმეების შესაბამისად მოკვლევას, შესაბამისი სამსახურები აკეთებენ. ეს იქნება პროკურატურა, ეს იქნება შინაგან საქმეთა სამინისტრო. შეიძლება გარკვეული გადაცდომები, შეცდომები იქნას დაშვებული, მაგრამ შეცდომას არ უშვებს ის, ვინც არაფერს არ აკეთებს, ხო? და რაც შეეხება ბაჩანა ახალაიას და რაც შეეხება სხვა პირებს. მხოლოდ ბაჩომ ნახეთ დასჯილი, ხო, სოსო, დანარჩენი ადამიანები ჩვენ არ გვინახავს, რომ და ისე და ნახეთ, თუ ვინმე ნახეთ დასჯილი, ისიც მსუბუქი ბრალით. ანუ იმ ბრალეულობით, რასაც წლების განმავლობაში აპელირებდა ოპოზიცია, ჩვენ არ გვინახავს ჯერ რეალურად, რომ ვინმე დაიჭირეს. ერთი ვაიუშველებელი აქვს ამ ხელისუფლებას ატეხილი ამ დაჭერებთან დაკავშირებით. დაჭერებთან არ, უბრალოდ პროკურატურაში დაბარებასთან დაკავშირებით. რამდენი ადამიანი ამათ ესენი არც იბარებდნენ ადამიანებს პირდაპირ ყურში კიდევდნენ ხელს და მიყავდათ ძალად პროკურატურაში, ქუჩებში იჭერდნენ, მანქანაში ტენიდნენ ხალხს და ისე აპატიმრებდნენ და წლების განმავლობაში გამოაწყდნენ ციხეებში და ასე აყურყუდებდნენ იმ ადამიანებს, რომელსაც განსხვავებული პოზიცია ჰქონდათ. ეხლა ჩვენ გვინდა რომ ნორმალური ცივილიზებული წესებით ვითანამშრომლოთ იმ ადამიანებთან, შეიძლება სულაც არ იყოს და დამნაშავე და არასწორი ინფორმაცია იყოს ამა თუ იმ პოლიტიკოსის მიმართ გავრცელებული, ხო? ეს უნდა შეისწავლოს შესაბამისი ორგანოება და არ უნდა დავემსგავსოთ
ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც როგორც კი ხელისუფლებაში მოვიდა, თუნდაც გორის მაგალითზე თქვა, დაიწყო გამგებლიდან და დაამთავრა დამლაგებლიდან, ყველანი გაყარა სამსახურებიდან და ეხლა ჩვენი უკვით რომ რამოდენიმე ადამიანი შევცვალეთ და ანალოგიურს გეტყვით, თუნდაც იმ დაჭერებთან დაკავშირებით არ უნდა დავემსგავსოთ ნაციონალურ მოძრაობას და კვილი-კვილის წილ არ უნდა ვიქცეოდეთ როგორც მაგრამ თქვენ ამას ხომ ვერ ეტყვით ოჯახს, რომელმაც საკუთარ კისერზე გამოსცადა ეს ყველაფერი. ოჯახს, რომელსაც მოუკლეს შვილი. თქვენ მათ მაგივრად ხომ ვერ იტყვით, რომ არ დავემსგავსებით ნაციონალურ მოძრაობას და ვაპატიებთ. მაგალითად მე მოვისმინე და საზოგადოებამაც მოისმინა, რომ საუბარია პატიების რაღაცა აქტზე, რომელთაც თქვის ნაცვლად პატიებთ ამ შემთხვევაში. ამ აქტში ის ადამიანები არ შევლენ, რომლებსაც უმძიმესი დანაშაულები აქვს ჩადენილი. მე როგორ შემიძლია თუ ბუტა რობაქიძის მაგივრად, მისი მშობლების მაგივრად ვაპატიო დონაძე იქნება თუ სხვა ნებისმიერი ადამიანი, რომელიც აი ამ პროვოკაციაში იქნება მხილებული, დონაძე იყო დაბარებული ამასთან დაკავშირებით. ან როგორ შეიძლება ვაზაგაშვილის მშობლების მაგივრად მე ვაპატიო ვინმეს. ეს უფალმა უნდა შეუნდოს და მისმა მშობლებმა უნდა შეუნდოს პირველი სკოლისა და თუ მიაღწევენ ის დამნაშავეები, ამას ის ბუნებრივია, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, თუ კი იქნება რამე შეწყალების აქტი გამოცემული, ამაში ჩვენ ჩავერთვებით აუცილებლად პარლამენტის დონეზე და ვიტყვით, რომ ის ადამიანები და ამას გარწმუნებთ, რომ არც არავინ არ აპირებს, ის ადამიანები, რომლებიც სისხლში არიან გასულები. ისინი ამ აქტის, ამ შერიგების თუ შეწყალების თუ სხვა რაღაცა ფორმაში, რომელიც იქნება საზოგადოების კონსოლიდაციისკენ მიმართული, არ იქნებიან ეს ადამიანები წარმოქმნილი. და ბოლოს ორი კითხვა მინდა დავსვა. ერთი კითხვა, ძალიან ხშირად ისმის პარლამენტარებისგან ვადაგასული პრეზიდენტი. თქვენ როგორ ფიქრობთ, ვადაგასულია პრეზიდენტი? მე ვფიქრობ, რომ საქართველოს პრეზიდენტი, როგორც აი ამ ნონსენსის და კაზუსის შემოქმედი, მისი პრეზიდენტობის დროს მოხდა სწორედ ის, რომ დავუშვათ მას გაუვიდა ვადა, მაგრამ კონსტიტუციაში შეტანილი ცვლილების გამოისობით არის ჯერჯერობით ისე პრეზიდენტი და არის ორი ჩანაწერი კონსტიტუციაში, რომ არ შეიძლება 5 წელიწადზე მეტი იყოს ქვეყნის პრეზიდენტი დაკავებულ თანამდებობაზე და არ შეიძლება არჩევნები ჩატარდეს გარდა ოქტომბრისა სხვა რომელიმე თვეში. აქედან გამომდინარე, სააკაშვილი როგორც ყოველთვის სავარძელს უფრო აქცევს ყურადღებას. მე მის ადგილას მაგალითად შემწხვებოდა, თუნდაც იმ საქციელისა, რაც გორში ჩაიდინა და მივიღებდი ერთ რაინდულ და წესიერ და ღირსეულ გადაწყვეტილებას, მაგრამ გადავდგებოდი ამდენ სალაპარაკოს არ კი, მაგრამ ვადაგასულია თუ არა პრეზიდენტი? რა თქმა უნდა, ვადაგასულია. და მე მაინტერესებს, როცა ხშირად მიჩნდება ეს შეკითხვა, სხვათა შორის დღეს სტატუსს ადედა ჩემს ერთ Facebook-ის მეგობარს და დავფიქრდი ამ საკითხზე. პარლამენტის დეპუტატები საუბრობენ, რომ პრეზიდენტი ვადაგასულია და მაშინ იგივე პარლამენტის დეპუტატები თანამშრომლობენ პრეზიდენტთან. ეს ერთგვარი ნონსენსი არ არის, თქვენ როგორ ფიქრობთ? მე გეტყვით, რომ არის კაზუსი, არის ნონსენსი, მაგრამ პრეზიდენტზე მაღლა დგას საქართველოს კონსტიტუცია. და იძულებული ხვდებით, რომ ჩვენ გავითვალისწინოთ საქართველოს კონსტიტუცია და სწორედ კონსტიტუციური ნორმების გათვალისწინებით ვითანამშრომლოთ თუნდაც იმ პრეზიდენტთან, რომელსაც ვადაგასული და მიხეილ ვადაგასულის სახელწოდებით არის უკვე მოხსენიებული. ანუ თქვენც ასე მოიხსენიებთ, რომ ბატონი მიხეილ ვადაგასული. იგი იყო არჩეული 5 წლის ვადით. მაგრამ პარლამენტში რატომ არ დადგა ეს საკითხი? რატომ არ დააყენეთ ეს საკითხი? მე გულწრფელად როგორც მოქალაქეს მაინტერესებს. გეტყვით, ბუნებრივია, პარლამენტში ჯერ ერთი პარლამენტის საგაზაფხულო სესიები ეხლა ხანს დაიწყო და ანუ წინა პერიოდი 21 იანვარს გაუვიდა ვადა რამეთას მე ვიცი სააკაშვილს. ჯერ ერთი ეხლა არის გასულივა და თუმცა მეორე საკითხი არის გახლავთ ის, რომ თვითონ მიხეილ სააკაშვილს კონსტიტუცია აძლევს უფლებას, რომ იყოს დაკავებულ თანამდებობას, ვინაიდან ოქტომბრამდე მას აქვს უფლება, რომ იქონდეს ეს თანამდებობა მისივე შეტანილი ცვლილებებიდან გამომდინარე. ეხლა სწორი იყო თუ არა, რა თქმა უნდა არასწორი იყო ეს ცვლილებები, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ჩვენ მიხეილ სააკაშვილზე და პრეზიდენტზე მაღლა მიგვაჩნია სახელმწიფო ინსტიტუტზე მაღლა დგას სახელმწიფოს ძირითადი კანონი, ეს არის კონსტიტუცია. კარგით, ძალიან მოკლედ მიმართეთ შიდა ქართლის მოსახლეობას და მე უნდა შევაფასო ინტერაქტივის შედეგი. ძალიან ბევრი რამე დამრჩა ჩემო ძირფასო ამოშენებო სათქმელი. მათ შორის მინდოდა მეთქვა, რომ უახლოეს მომავალში მშობიარობა გახდება უფასო. სოფლის პროგრამები დაიწყებს მუშაობას და ძალიან საინტერესო სიურპრიზი გვაქვს მომზადებული ჩვენი მოსახლეობისათვის, მაგრამ გარკვეული დროის სიმცირის გამო ამ საკითხებზე ვეღარ ვისაუბრეთ, მაგრამ პირობას გაძლევთ აუცილებლად, რომ ყველა საჯერბოროტო საკითხზე, რომელიც მომწიფდება ჩვენს რეგიონში, ქალბატონ თეასთან თუ სხვა ჟურნალისტებთან, მექნება ამაზე საუბარი და ყველა ეს საკითხი იქნება საჯერბოროტო საკითხი, რომელიც გადაჭრას მოითხოვს, აუცილებლად იქნება შესწავლილი, იქნება გადაჭრილი. გარწმუნებთ, რომ საქართველოში მოვიდა ხელისუფლება, რომელსაც ვერც მეკთამეობით და ვერც სხვა რამით ვერ მოგთავაზებენ, ვერ შეაშინებენ და ბოლომდე მივიყავთ იმ
დასახულ მიზნებს დამოცანებს, რასაც კოალიცია ქართული ოცნება ისახავდა მისთან. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში სტუმრობისათვის. მე მინდა შევაჯამო ინტერაქტივი შედეგები, რომელსაც მე ძალიან ცუდად ვხედავ. 745 ხმა შემოვიდა ჩვენს ეთერში და თქვენ სასარგებლოდ თუ სწორად მოსახლეობა უფრო სწორად შეაფასებს, ალბათ გადანაწილდა პროცენტულად 60-40-ზე. 60% ნდობას გიცხადეთ და დადებითად აფასებს თქვენს საქმიანობას, 40 უარყოფითად. მე ვიმედოვნებ, რომ მომავალში 40%-ის გადაბირებას შეძლებთ, რომ დადებითად შეაფასონ თქვენ. დადებითი შედეგია, თუნდაც იქიდან გამომდინარე, 1%-ით მოვიგეთ არჩევნები და უკვე 20% არის სხვა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში სტუმრობისათვის. იმედი მინდა ვიქონიო, რომ როცა გაჩნდება კითხვები პერიოდულად, რა თქმა უნდა, ხშირად ვერა ალბათ, თქვენ გვესტუმრებით ეთერში და გასცემთ პასუხს ყველა იმ კითხვას, რაც თქვენთან იქნება დასმული და მე კიდევ ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ გუშინ ჩემი Facebook-ის გვერდზე, ჩემი Facebook-ის მეგობარმა მაია ადუაშვილმა მომწერა ასეთი რამ, რომ ის გამოთქვამს სურვილს თუ დებატის ფორმატი იქნება ბატონი ანდრო ბარნოვსა და ახლანდელ ხელისუფლებას და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის. თუ სურვილი გაჩნდა ასეთი, მე მზად ვარ წავიყვანო მსგავსი დებატები. მე მინდა დაგემშვიდობოთ ადგილობრივ ხელისუფლებასა და მე მინდა დაგემშვიდობოთ იმედით, რომ მომავალში რაიმე აუცილებლად კარგად იქნება ნახვამდის.